ჭიათურაში მიმდინარე პროტესტის 114 დღეს მაღაროელმა მირზა ლოლაძემ პირი ამოიკერა. მანამდე 19 ივნის დაკავებული მაღაროელების გათავისუფლების მოთხოვნით 4 მაღაროელმა დაიწყო უვადო შიმშილობა. საპატიმროში პროტესტის ნიშნად შიმშილობს ასევე მერაბ სარალიძეც. ლიზივე კუა უერთდება ფორმულას პირდაპირ ეთერს. ლიზი გისმენთ. გიორგი, ჭიათურაში უკვე 114 დღეა, რაც პროტესტი მიმდინარეობს. ეს პროტესტი დაიწყო 28 თებერვლის შემდეგ. საპროტესტო აქციები, გამოსვლები და მაღაროელები ითხოვდნენ კომპანიის მხრიდან ყურადღებას, ასევე იმ კუთვნილი ხელფასების ანაზღაურებას, რომლებიც მათ ეკუთვნოდათ. როგორც ახლა მაღაროელები ავრცელებენ ინფორმაციას, 4 მათგანმა 19 ივნისის შემდეგ დაიწყო შიმშილობა. ეს ყველაფერი კი გამოწვეული იყო ახალი მოთხოვნის საფუძველზე. ეს ახალი მოთხოვნა გაჩნდა მას შემდეგ, რაც 4 მაღაროელი მერაბ სარალიძე, აჩიკო ჭუმბურიძე, გიორგი ნეფარიძე და თენგო გველესიანი ჯგუფური ძალადობის ბრალდებით დააკავეს. მათ ედავებიან კომპანიის დირექტორზე თავდასხმას და 4-დან 9 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ემუქრებათ. ამ მოქალაქეების მაღაროელების სასამართლო პროცესი გაიმართა 12 ივნისს და მაღაროელებს ჰქონდათ მოლოდინი იმისა, რომ გაათავისუფლებდნენ 4-ვე მათგანს გირაოს სანაცვლოდ, თუმცა მოსამართლემ ისინი პატიმრობაში დატოვა და არ შეცვალა აღკვეთი ღონისძიება. მაღაროელებმა ამ მოთხოვნით, გათავისუფლების მოთხოვნით შეაგროვეს კიდევაც ხელმოწერები, დაახლოებით 5,000-მდე ხელმოწერა და როგორც ისინი ჩვენთან საუბრისას აღნიშნავდნენ, ჰქონდათ მათ იმის მოლოდინი, რომ 4-ვე მათგანი, რომლებიც თვლიან, რომ ისინი არიან უკანონო პატიმრები, გათავისუფლებოდნენ, თუმცა მოსამართლემ არ შეცვალა აღკვეთი ღონისძიება და ამ ყველაფრის შემდეგ გადაწყვიტეს, რომ მიემართათ პროტესტის უკიდურესი ფორმისთვის და 4 მათგანმა გადაწყვიტა, რომ მიემართათ შიმშილობისთვის, ხოლო ერთ-ერთმა მათგანმა მირზა ლოლაძემ უკვე მეორე დღეა, რაც პირი ამოიკერა. 4-ვე მათგანის ჯანმრთელობის მდგომარეობა ახლა სტაბილურია და ამ 4 მაღაროელის გარდა ციხეში მყოფი მერაბ სარალიძეც მიმართავს ამ მაღაროელების შიმშილობის შემდეგ თავადაც ამ პროტესტის ფორმას და ისიც მეოთხე დღეა მათ მსგავსად შიმშილობს. მაღაროელების მთავარი მოთხოვნა, როგორც უკვე გითხარით, არის, რომ გათავისუფლდეს ეს 4 დაკავებული მოქალაქე და ასევე მათი მთავარი მოთხოვნა აქამდე 28 თებერვლის შემდეგ იყო, რომ ანაზღაურებულიყო მათი კუთვნილი ხელფასები. პროტესტის უკიდურეს ხალხს მიმართა 4 დაკავებული ჩვენ თანამებრძოლის და მეგობრის განთავისუფლებისთვის. პირველ რიგში რაც არის, ეს არის ჩვენი მოთხოვნა. ჩვენ ელოდებოდით 12-ში განთავისუფლებას სასამართლოდან და შეგირებები იყო სხვადასხვა მხრიდან, რომ განთავისუფლებდნენ და გირაოთი გამოუშვებდნენ. და როგორც აღმოჩნდა, მოტყუებულები დაგვიჩნდათ. დაუბრუნდით ისევ ჩვენ ქალაქში და ბიჭების ციხეში. კომპანიისგან ის დასალიწი ხელფასები, რაც აქვს ხალხზე გასაცემი, კუთვნილის 60%, რაც არ დარიცხია ჯერ ის აუნაზღაუროს ხალხს. იმიტომ მივედით ამ უკიდურეს ფორმამდემ, რომ ყურადღება არ არის არაფერი არც იმ ბიჭებზე, იმ პატიმრებზე, რომლებიც კანონად არიან დაკავებულები, არც ხელფასებზე, არაფერზე ყურადღებას არ გვაქცევენ და მივედით იმ უკიდურეს ფორმამდემ, რომ იქნება მოგვაქციოს ვინმე ყურადღება და გაანთავისუფლონ ის უკანონოდ დაკავებული ბიჭები, რომ ძირითადად პროტესტი დაიწყო იმის გულობისთვის, რომ აღმდგარიყო სამუშაო პროცესი და ღირსეული სამუშაო პირობები ქონებოდა თითოეულ დასაქმებულს, რაც არ იყო მაღაროში და ვითხოვდით ამას და მოვიდა უარესი არ გვაქცევენ არანაირ ყურადღებას, არ არის ნორმალური სამუშაო პირობები. არაპირებთ შიმშილობის შეწყვეტას, მანამ სანამ არ გათავისუფლებიან უკანონოდ დაკავებულები. ეს არის მაღაროელების პოზიცია. ისინი აანონსებენ კიდევ უფრო მეტ საპროტესტო აქციას და ამბობენ, რომ არ გაჩერდებიან, მანამ სანამ მათ მთავარ მოთხოვნებს არ დააკმაყოფილებენ.